მასთან დაკავშირებით დღეს მოვიწვიეთ არაჩვეულებრივი სპეციალისტი ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის ექიმი ენდოკრინოლოგი ბატონი ვაჟა ვაჭარაძე. დილამშვიდობის ბატონ ვაჟა. მოგესალმებით დილამშვიდობის ყველას თქვენ მაყურებლებსაც. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. გაიხარეთ. ვაჟა, რა ელემენტია საერთოდ ეს მაგნიუმი და რა ფუნქციები აკისრია ჩვენს ორგანიზმში? მაგნიუმი უმნიშვნელოვანესი მიკროელემენტია როგორც ჩვენი ორგანიზმისთვის, ისე მთლიანი სამყაროსთვის, იმიტომ რომ ზოგადად მსოფლიოს დაახლოებით გავრცელების კუთხით მერვე ელემენტს წარმოადგენს, ხოლო ჩვენ ორგანიზმში მეოთხე ელემენტი არის. თვითონ უჯრედის შიგნით არსებობის კუთხით მეორე მიკროელემენტი არის კალიუმის შემდეგ. და რო წარმოვიდგოთ მარტივენაზე, რო ვთქვათ, დიდი ფაზლი რო წარმოვიდგოთ, მისი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი არის. ანუ მთავარი ჭანჭი კი არის ერთ-ერთი მთლიანი მეტაბოლიზმისთვის, ანუ ნივთიერებათა ცვლისთვის. დიახ, აი და რა, ვთქვათ, როცა გვაკლია მაგნიუმი, ჩვენს მოსახლეობას რა სიმპტომები შეიძლება ჰქონდეს? მნიშვნელოვანი საკითხი არის ძალიან და მრავალმხრივი გამოვლინება შეიძლება იყოს. მარტივად რო ვთქვათ, ჯობია მაგნიუმის დეფიციტის ნიშნები დავყოთ რამდენიმე კუთხით. ერთი შეიძლება იყოს ნერვკუნთოვანი გამოვლინება, სიმპტომები, როგორიც არის ამ შემთხვევაში პაციენტები, ანუ მოსახლეობა უნდა დააკვირდეს კუნთებს. ანუ მან შეიძლება იყოს კუნთების ტრემორი, ანუ ერთგვარი ან კანკალი კიდურების, შესაძლებელი იყოს ფასიკულაციები, ანუ უნებლიე შეკუმშვები კუნთების კუთხით. და ამასთანავე შეიძლება იყოს გულსისძაფთა სისტემის მხრივ პრობლემები, ეგრეთ წოდებული გულის ფრიალი და უკვე სპეციალისტთან დგინდება, რომ გარკვეული სახის არითმიები შეიძლება განვითარდეს და ამასთანავე ცენტრალური ნერვული სისტემის მხრივაც ახასიათებს გამოვლინებები. ეს შეიძლება იყოს ადვილად გაღიზიანებადობა, შფოთვა თუ ფსიქოზისადმი მიდრეკილება. კი ბატონო და აი ძილთან დაკავშირებით როგორი გავლენა აქვს? ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ დღესდღეობით ბევრისგან გაგვიგია, რომ თუ ძილის ხარისხი გავარეს და ჯობია მაგნიუმი მივიღოთ. კი, ეს ნამდვილად სწორი მიდგომა არის და აქ ასევე მნიშვნელოვანია მაგნიუმის რა ფორმებს მივიღებთ. ამაზე შეიძლება ცოტა მოგვიანებით ვთქვათ, იმიტომ რომ მაგნიუმი ერთგვარად ხელს უწყობს ძილის ჰორმონის მელატონინის გამომშვებაშიც. და ამასთანავე, რადგან ზოგიერთი ფორმა ხელს უწყობს ჩვენი ნერვული სისტემის დამშვიდებას, ეს ძილის ხარისხსაც დადებითად აისახება. ხშირად არის ხოლმე ესეთი კითხვა, რომ აი მაგნიუმის დეფიციტის დროს სხვა მიკროელემენტების დეფიციტიდან რა შეიძლება გამოვლინდეს? კი ბატონო, და პირველ რიგში ამ დროს ვფიქრობთ კალციუმზე და კალიუმზე. ხშირი არის თანხვედრა ჰიპოკალცემის და ჰიპოკალემის და შესაბამისად უკვე ამ მიკროელემენტების ნაკლებობის ნიშნებიც უკვე მოდის. და შესამჩნევი ხდება. და სპეციალისტებისთვის შედარებით მარტივად ამოსაცნობი ხდება. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რაც მაგნიუმზე უნდა ვახსენოთ, არის მისი გავლენა ძვლოვან ქსოვილზე. იმიტომ რომ მაგნიუმის დეფიციტი ხელს უწყობს ძვლის რეზორბციას, დაშლას და შემდგომში უკვე ოსტეოპენიის ან ოსტეოპოროზის სახით შეიძლება თავი იჩინოს. და ამასთანავე მაგნიუმი კომბინაციაში შეიძლება წარმოვიდგინოთ დ-ვიტამინთან, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მაგნიუმის ნაკლებობა ასევე იწვევს დ-ვიტამინის ნაკლებობას და პირიქით. შესაბამისად, აი ამ ორი ელემენტის გათვალისწინება საჭირო ხდება აუცილებლად. და დღიური მოხმარება დაახლოებით რამდენია ხოლმე მაგნიუმის და რა პროდუქტებიდან უნდა მივიღოთ? სადაო საკითხი არის, მაგრამ საშუალოდ რო წარმოვიდგინოთ, ეს სქესზე არის დამოკიდებული ასაკზე, ფიზიკურ აქტივობაზე, ცხოვრების წესზე. მაგრამ საშუალოდ მაგნიუმის დღიური მოხმარება მერყეობს 250-400 მილიგრამის ფარგლებში. ქალბატონებში როგორც წესი 250-დან 350 მილიგრამის ფარგლებში, მამაკაცებში როგორც წესი 300-დან 400 მილიგრამის ფარგლებში. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აქ მნიშვნელოვანი არის თანხვედრი პათოლოგიები, ცხოვრების სტილი, დატვირთვა და რიგი ფაქტორები. თვითონ პროდუქტებზე, რაზეც აქცენტი უნდა გაკეთდეს, პირველ რიგში სის სათავეში გვევლინება ეს შეიძლება იყოს ჩია, სეზამის მარცვლები და გოგრის თესლი. დაახლოებით, ანუ ერთი ულუფა, რაც 30 გრამს წარმოადგენს ზემოხსენებული პროდუქტების, მათი მიღება დაახლოებით დღიური რაციონის ნახევარს შეგვივსებს. ამასთანავე უნდა ვახსენოთ პარკოსნები, ისეთი როგორიც არის ლობიო, ბარდა და ოსპი, რომელთა მიღება, სტანდარტული ულუფის მიღება დაახლოებით მე-13-ით შეგვავსებს დღიური რაციონის მაგნიუმის მხრივ და არ უნდა დავიწყოთ ხილი, განსაკუთრებით გარგარი და ბანანი. მარტივად რო ვთქვათ, დაახლოებით 100 გრამი თითოეული ზემოხსენებული პროდუქტი
თითქმის ნახევარი რაოდენობას წარმოადგენს, რაც საჭიროა რომ მიიღოთ დღის განმავლობაში. ვაჟა, ასე ახსენე შენ აი ეს თქვა ნერვკუნთოვანი გადაცემა, დაბუჟება, გაკვანძვის შეგრძნება და ასე შემდეგ. შეიძლება ეს თუ არა ასევე კალიუმის დეფიციტსაც ახასიათებდეს და დიფერენცირება როგორ უნდა მოხდეს? ცალსახად ორივე მათგანს ახასიათებს და აქ რამდენიმე ფაქტორი არის. როგორც წესი, კალიუმის გამოხატული დეფიციტის დროს თუ ხანგრძლივად მიმდინარე არის კალიუმის დეფიციტი, ეს გამოიხატება ასევე გახშირებული შარდვით, ეგრეთ წოდებული პოლიურით. ხოლო მაგნიუმის ნაკლებობის შემთხვევაში, როგორც წესი, პოლიურია არ გვაქვს და მაგნიუმის შემთხვევაში, როგორც წესი, უფრო მეტად თავს იჩენს ნერვკუნთოვანი და ცენტრალური ნერვული სისტემის მხრივ არსებული ჩივილები, როგორიცაა მაგალითად შედარებით ფოთვისადმი მიდრეკილება, ინსომნია, ანუ უძილობა და ადვილად გაღიზიანებადობა. აი, როგორ მოახდინოს ჩვენ მოსახლეობამ დიაგნოსტირება და რამდენად ლაბორატორიული ანალიზი გვაძლევს ინტერპრეტაციის საშუალებას? უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხი არის, იმიტომ რომ უბრალოდ რიცხვებით ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვერ დადგინდეს მაგნიუმის დეფიციტის არსებობა. იმიტომ რომ მაგნიუმი ხშირ შემთხვევაში მისი უდიდესი ნაწილი არის უჯრედის შიგნით, ხოლო ჩვენ რასაც ლაბორატორიულად ვნახულობთ, არის შრატში განსაზღვრული მაგნიუმის რაოდენობა, რაც დაახლოებით წარმოადგენს გვიქმნის მაგნიუმს. არის ლაბორატორიული ნორმები, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია ვიხელმძღვანელოთ, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ზუსტად თანხმლები პათოლოგიების და დეტალური ანამნეზის შეკრება, რომ მეტნაკლებად ექიმა შეიქმნას მაგნიუმის დეფიციტი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ხანდახან ლაბორატორიული შედეგი შეიძლება არ ასახავდეს იმ რეალურ დეფიციტს, რაც შეიძლება იყოს. და როგორ მოვახდინოთ, თქვათ, აი გვაქვს პაციენტთან ეს სიმპტომები, ლაბორატორიულად შეიძლება დადასტურდეს კი ეს დეფიციტია და როგორ შევავსოთ? კი ბატონო. ასევე აქაც საჭიროა სპეციალისტის მიმართოთ ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ კი გაგვიგია ბევრისგან მაგნიუმის ეს ფორმა კარგი არის, მაგრამ ზუსტად დიდწილად გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება შესაბამისი ფორმის შერჩევას. ლაბორატორიულად განსაკუთრებით, როდესაც ვაფიქსირებთ მაგნიუმის მაჩვენებელს ქვემოს ზღვრის მიდამოში, შესაბამისი სიმპტომატიკით, უკვე მაგის მიხედვით უკვე ექიმი გადაწყვეტს თუ რა ფორმის მაგნიუმი უნდა მივცეთ. აქ არის რამდენიმე მომენტი. თუ პაციენტს აქვს ყაბზობისადმი მიდრეკილება, უფრო აქცენტი შეიძლება გაკეთდეს მაგნიუმის ოქსიდზე ან კარბონატზე. დღესდღეობით ალბათ ყველაზე პოპულარული ფორმა, რაც გაგვიგია, არის მაგნიუმის გლიცინატი და გლიცინი არის ამინომჟავა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ცილოვან პროდუქტებში გვხვდება და დიდწილად გვეხმარება სტრესის დაძლევაში, ძილის ხარისხის მოწესრიგებაში. თუ აი ეს ფაქტორები არის, შეგვიძლია აქცენტი გლიცინატზე გავაკეთოთ. და ამასთანავე, ვინც შედარებით სპორტული აქტივობით არის დაკავებული და კარდიოვასკულარული, ანუ გულსისძაფთა სისტემის პრობლემები აქვს, ამ შემთხვევაში უფრო აქცენტი ჯობია მაგნიუმის ტაურატზე ან თრეონატზე გავაკეთოთ. და ვაჟა, ხშირად არის ხოლმე ჩვენი მოსახლეობა ხანდახან მეგობრის რჩევიდან ასე შემდეგ იღებენ ხოლმე თვითნებურად მაგნიუმს. რამდენად გამართლებულია თვითნებურად მაგნიუმის მიღება და თქვათ თუ შეიძლება რამდენი ხნით უნდა მივიღოთ? ამ შემთხვევაში უკვე აქტუალური ხდება მაგნიუმის ზედოზირება, იმიტომ რომ აქ არსებობს რამდენიმე მიზეზი და რაც ახსენეთ, თვითნებური მიღება არის მთავარი მიზეზი, რა შემთხვევაში შეიძლება მაგნიუმის ტოქსიური ეფექტი მივიღოთ. არამც და არამც არ არის საჭირო, რომ ესე ბრმად მივენდოთ მსგავს რეკომენდაციებს. როგორც წესი, მალევე მსგავსი ტოქსიური ეფექტი არ დგება, მაგრამ პირველ რიგში ჯობია შესაბამის სპეციალისტს მიმართოთ. ჩვენი мотиваციიდან გამომდინარე. და რაც შეეხება ფორმებს, ამასაც უკვე ექიმი განსაზღვრავს. აი, ხატია საკითხვა, დია ხატია გისმენთ? შოთა, კიდევ ერთხელ მოგესალმები, მივესალმები შენს არაჩვეულებრივ სტუმარს და ჩვენი მაყურებლებისთვის კიდევ ერთხელ რომ აგვიხსნათ მაგნიუმი, რადგანაც არ ყოფილა მაინც მარტივი აღმოსაჩენი მაგნიუმის ნაკლებობა ჩვეულებრივი პაციენტებისთვის. პრევენციის ნიშნად, აი საკვების საკვების სახეობა უნდა მივიღოთ, რომ თქვათ მაგნიუმის ნაკლებობისგან თავი დავიზღვიოთ და ჩვენი შვილებიც თქვათ დავაზღვიოთ წინასწარ პრევენციის ნიშნად. კი ბატონო, მრავალფეროვანი დიეტა.
ამოსავალი წერტილი. როგორც ვახსენეთ, ყველაზე დიდი რაოდენობით მაგნიუმი არის ჩიაში, სეზამის თესლსა და გოგრის თესლში, ასევე მწვანე ფოთლოვან ბოსტნეულში და ხილში. კონკრეტულად უფრო გარგარსა და ბანანზე თუ აქცენტს გავაკეთებთ. და შედარებით კარგი ამბავი მაქვს შოკოლადის მოყვარულებისთვის, რადგან კაკაო ასევე დიდი რაოდენობით მაგნიუმს შეიცავს. საშუალო პორცია, სადაც 30-40 გრამი შავი შოკოლადის მიღება, რომლის პროცენტულობა დაახლოებით 70% არის, ამ შემთხვევაში სადღაც დღიური რაციონის მეოთხედს მოგცემს მაგნიუმის კუთხით. დიახ. რეალობა, როცა ამბობენ, რომ ვინც ყავის მოყვარულია, ყავა კალიუმის და მაგნიუმის გამოდევნას იწვევს ორგანიზმიდან. აჰა, მითი არ არის და მნიშვნელოვანი მომენტი არის. აქ უკვე აქცენტი არის იმაზე, თუ რა გვიშლის ხელს მაგნიუმის ათვისებაში. ეს არის უფრო სასმელებზე აქცენტ უნდა გავაკეთოთ ამ დროს და ეს არის გაზიანი სასმელები. ამასთანავე ალკოჰოლი და იქ შემავალი ეთანოლი, ეგრეთ წოდებული მაგნიურეზული ნივთიერება არის, ამ შარდით გამოდევნის მაგნიუმს და მსგავსი ეფექტი აქვს კოფეინსაც, რომელიც ასევე ზრდის შარდით მაგნიუმის გამოდევნას. ვაჟა, ჩვენ არ გვიხსენებია მაინც მოსახლეობაში ვინ არის რისკ ჯგუფები მაგნიუმის დეფიციტისთვის. ვინ უნდა უფრო მეტად გაამახვილოს ყურადღება? ასაკში მყოფი მოსახლეობა ცალსახად, რადგან მაგ შემთხვევაში უკვე აქცენტი კუჭნაწლავზე კეთდება, ვისაც შეწოვის პრობლემა აქვს, მალაბსორბცია ან ქრონიკული ანთებითი პროცესი ნაწლავების მიდამოში, იქნება ეს თქვა კრონის დაავადება თუ ცელიაკია. ცელიაკიის შემთხვევაში მაგალითად უგლუტენო დიეტის გამოყენება, როდესაც საჭირო ხდება, ესეც ერთ-ერთი რისკ ფაქტორია მაგნიუმის დეფიციტის განვითარების. და ამასთანავე, რამდენადაც კარგი არის ჯანსაღი ცხოვრების წესი და ინტენსიური ფიზიკური დატვირთვა, აქაც იზრდება რისკი მაგნიუმის დეფიციტის და შესაბამისად საჭირო ხდება ადეკვატური რაოდენობით მისი შევსება. დიახ. ასევე კითხვა ქონდა ჩვენ მოსახლეობას, ვინც თქვათ ძალიან დიდ ფიზიკურ აქტივობას აკეთებს და ოფლიანდება ძალიან ხშირად, რამდენად იკარგება მაგნიუმი საოფლე ჯირკლებიდან. ზუსტად, ეგ მომენტი ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეგ არის ერთ-ერთი გზა ერთ-ერთი მიზეზი, რითიც მაგნიუმს კარგავთ ორგანიზმიდან და უბრალოდ წყლით შევსება გამოსავალი არ არის და ხშირ შემთხვევაში ადეკვატური ელექტროლიტების მიღება ხდება საჭირო. დიახ. და ფიზიკური აქტივობის დროს აი კი ვახსენეთ, რომ მაინც არ არის თვითნებურად მიღება რეკომენდებული, მაგრამ აი ფორმები რაც ჩამოთვალეთ, თქვათ ვარჯიშობს ადამიანი აქტიურად, ვერ ახერხებს თქვათ გოგრის თესლს და ასე შემდეგ საკვებ პროდუქტების მიღებას და თუ შეიძლება თქვათ დღეში ერთხელ მაინც პროფილაქტიკურად დაამატოს დანამატი. ამ შემთხვევაში როგორც წესი შესაძლებელია თუ რაიმე სპეციფიური თანხმლები პათოლოგია არ არსებობს და დანამატის სახით დაახლოებით 200-300 მილიგრამის ოდენობით მაგნიუმის მიღება ხშირ შემთხვევაში გამართლებულიც არის და ასევე შედარებით თანამედროვე მიდგომაც არის, რომ შეგვიძლია მაგნიუმის რაოდენობა გავყოთ დღის მონაკვეთის და მიხედვით, რა დროსაც უფრო იზრდება ათვისება ამ მიკროელემენტის. აი კიდე ხატია საკითხვა, დიახ ხატია. კიდე ერთი კითხვა მექნება, მეგობრებო, მიკროელემენტები ახსენეთ და თუ არსებობს რაიმე ისეთი მიკროელემენტი, რომელთან ერთადაც მაგნიუმის მიღებას თქვენ კრძალავთ ენდოკრინოლოგები, იმიტომ რომ დ-ვიტამინთანაც ხო გვასწავლეთ, რომ რამოდენიმე მიკროელემენტი არ არის ეფექტური რომ მივიღოთ და თუ არსებობს რაიმე ისეთი, რაც მაგნიუმთან ერთად არ შეიძლება რომ კიდევ მიიღოს პაციენტმა. აქ რამდენიმე მომენტი არის, ერთი დადასტურებული ფაქტი და ჩვენ საკმაოდ ვაფასებთ ორივენი ამ მინერალს, ეს არის თუთია, რომელსაც რიგი დადებითი ეფექტი გააჩნია, მაგრამ მაგნიუმთან ერთად თუთის მიღება მიზანშეწონილი არ არის და ასევე აი მოსახლეობაში ალბათ გავრცელებული მომენტია, რომ თმა-ფჩხილები კანის სტრუქტურაზე თუთია გადასარევად მოქმედებს და ესეც არის. უბრალოდ თუთის ზედოზირება მაგნიუმის ათვისებას ხელს უშლის პირდაპირ პროპორციულად. და ამასთანავე აქ უნდა გავითვალისწინოთ ორვალენტიანი მეტალებიც, ეს არის რკინა და კალციუმი და უმჯობესია რკინის და კალციუმის მიღება მაგნიუმისგან დამოუკიდებლად მოხდეს. დიახ. და ვაჟა ჩვენს მოსახლეობას ბოლოსაც თქვა რჩევის სახით რომ მივცეთ, როგორ მოვახდინოთ პროფილაქტიკა, რომ არ გამოვლინდეს მაგნიუმის დეფიციტი. იცხოვრეთ ჯანსაღად, მრავალფეროვანი დიეტა, კვების რაციონი და შესაბამისი ელექტროლიტების მიღება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა.